საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, ასოციაციის ერთ-ერთ წევრს, მეორადი საბურავების გადამამუშავებელ კომპანია რაბერტექს ეწვია. ლევან ვეფხვაძე კომპანიის სამუშაო პროცესს გაეცნო, თანამშრომლებს შეხვდა და მათი გეგმების, საჭიროებებისა და მიღწეული შედეგების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღო. BAG-ის აღმასრულებელი დირექტორის თქმით, ვიზიტის მიზანი კომპანიის შესახებ ცნობადობის ამაღლება არათა, რაც შეიძლება მეტ ადამიანს ქონდეს ინფორმაცია ბიზნესზე, რომელიც გარემოს მავნე ნარჩენების განათავისუფლებს. ყოველი ეტაპის გასვლის შემდეგ ფაქტიურად ნარჩენი არჩება და გამოდის ის მოთხოვნადი პროდუქტი, რომელიც ბაზარზეა განთავსებული. ეს არის გრანულა, გრანულის ორი ზომა გვაქვს, 1.3 და 2.4 არის პუდრა, რომელიცგან სხვადასხვა რეზინის ნაკეთობები კეთდება. ეს არის ლითონი, რომელიც ბარდება მეტალურგიულ ქარხანაში და ეს არის ნეილონი, რომელიც ასევე მოთხოვნადია მსოფლიო ბაზრებს. მიღებული აღქმა საზოგადოებაში, რომ ბიზნესი მაინდამაინც მოდის კონფლიქტში გარემოსთან, თურმე ყოფილა ისეთი ბიზნესიც, რომელიც პირიქით კი არ ანაგვიანებს, არამედ დანაგვიანებულ გარემოს ასუფთავებს და აქ არის სწორედ ის გამოწვევები, რომელიც ჩვენ ყველა ხედავთ, რომ ესეთი კომპანიები უნდა წარმოვაჩინოთ, გამოვაჩინოთ, მხარი დაუჭიროთ და ყველაფერი გავაკეთოთ, რომ მათი რაოდენობა ნელ-ნელა იზრდებოდეს, ან თვითონ ეს კომპანიებიც ფართოვდებოდნენ, იმიტომ რომ დღეს რაც ერთ კონკრეტულ ადგილას დაიწყო, ესეთი შეუძლია ამ კომპანიას გააკეთოს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში. მეორადი საბურავების გადამამუშავებელი კომპანია რაბერტექი ქართულ ბაზარზე 2017 წლიდან ოპერირებს და ამ დროისთვის ერთადერთი კომპანიაა სამხრეთ კავკასიაში, რომელიც მეორად საბურავებს სრულ უტილიზაციას უტარებს და ყოველგვარი ნარჩენის გარეშე მისგან სასარგებლო პროდუქტს იღებს. როგორც კომპანიის დამფუძნებელი განმარტავს, გასულ წელს მიღებულმა ნარჩენების რეფორმამ საბურავების გადამუშავების მსურველთა რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზარდა, რამაც კომპანიის დღიური წარმატების ზრდა განაპირობა. ქონდა ძველი დანადგარები, ანუ პირველი დანადგარები, ესე ვთქვათ, პირველი ქარხანა, რომელიც დაახლოებით 2 ტონა საბურავს ამუშავებდა დღის განმავლობაში. გარემოს დაბინძურების კუთხით გამკაცრდა ეს რეგულაციები და უკვე დაიწყო ჩვენთან და ჩვენ გადავწყვიტეთ, რა თქმა უნდა, უკეთესი და უფრო დიდი და ახალი თაობის ქარხნის შეძენა, რაც შევძელით, გავზარდეთ წარმადობა. დაახლოებით 6-ჯერ 10-დან 12 ტონამდე გვაქვს დღიური წარმადობა. ჩვენ ძალიან ხშირად გვჭირდება ხოლმე მეტი ინფორმაცია ევროპული სტანდარტებისა, რომ კომპანიების მუშაობის დაგების და განხორციელების შემთხვევაში მათ უფრო მეტად იყვნენ შორს მიმავალი, ასე ვთქვათ, გეგმებზე ორიენტირებულები. იმიტომ რომ ერთი არის აწერია ტექნიკურ რეგლამენტში, მაგრამ მეორე არის მიზანი რა არის ამ რეგლამენტების, რომელიც იქიდან ვიღებთ, ევროკავშირი, ევროსტანდარტებიდან და ეს სტანდარტების, როცა ვიცით, უკვე კომპანია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან კარგად იგეგმება. მე ვფიქრობ, რომ აი ამ ტიპის მოსვლა და მხარდაჭერა აი ყველანაირად ხარს უჭერს სწორედ აი ამ ორ ძირითად ბიზნესს, რაც ჩვენ ახლა ვთქვით. რაბერტექი აქტიურად მუშაობს და კმედით ნაბიჯებს დგამს იმისთვის, რომ უახლოეს მომავალში მათი საწარმო თბილისის გარდა აჭარის, იმერეთისა და სამეგრელოს რეგიონებშიც იყოს წარმოდგენილი. განსაკუთრებულ აქცენტს კი ფოთის, როგორც სატრანზიტო ქალაქის მეტად ათვისებაზე აკეთებენ. საბოლოო მიზანი კი კიდევ უფრო ამბიციურია. ჩვენი ამბიციური გეგმა არის, რომ მთელი ამიერკავკასია დავფაროთ, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები ჩვენგან განსხვავებით აი სატრანზიტო როლს ვერ ასრულებენ და ამიტომ როგორც ადრე ვთქვათ, ცენტრი იმისა ამიერკავკასიის იყო საქართველო, გვინდა რომ აი ამ მიმართულებით, ამ ბიზნესით, აი ამ კუთხით ანალოგიურად გავხადოთ, ისე ძველი სახელი დაუბრუნოთ, ესე ვთქვათ, აი ამ დიდი ჰაბის საქართველოს ლიანათ ამიერკავკასიაში. მეორადი საბურავების გადამამუშავებელი კომპანია რაბერტექი არა მხოლოდ ინდივიდუალურ ბიზნესებს, არამედ სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე კომპანიებსაც ემსახურება. როგორც რაბერტექში ამბობენ, პარტნიორ კომპანიათა რაოდენობა მუდმივად მზარდია, რისი მიზეზიც მეზობელ ქვეყნებთან შედარებით დაბალი ფასი, მაღალი ხარისხი და ის მომსახურება, რასაც წმებია მომხმარებელი რაბერტექისგან იღებს.